რატომაც არა. მეორე დაიწყო. მეორე ავას კარმოდის. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მსმენელო და მაყურებელო საზოგადოება. თქვენ წინაშეა ყოველკვირეული გადაცემა რატომაც არა და ჩვენ განვიხილავთ აქტუალურ თემებს, რომელიც ძირითადად მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე გვიწევს ხოლმე გარკვეული აქცენტებზე ყურადღების გამახვილება და როგორც ყოველთვის თქვენ წინაშე წარმოგიდგენთ ისეთ საზოგადოებისთვის ისეთ ცნობას სახევს, მაგალითად როგორც არის ახლა ბატონი ვლადიმერ მიქაშვილი, ლადოთი მოგმართავ, იმედი არ მიწყენ. ლადო, შენ ბევრ საქმეზე მუშაობ, როგორიც არის უცხოელებთან კომუნიკაცია, უცხოელებთან ესე ვთქვათ ბინადრობის მინიჭება და მსგავსად. მოგეხსენებათ ყოველივე ეს თუ როგორი აქტუალურია ჩვენ ქვეყანაში და თუ როგორი ესე ვთქვათ პროტესტის განცდა აქვს ჩვენს მოქალაქეებს და მე ვფიქრობ ლოგიკურადაც რომ ზოგადად ესე გადაუმოწმებლად არ შეიძლება რომ ყველა ადამიანს მიეცეს ბინადრობის უფლება ჩვენს ქვეყანაში და არ შეიძლება რომ ესე ვთქვათ არ მოხდეს გადამოწმებები გარკვეული ქვეყნიდან, როდესაც ხდება დინება აი ამ ჩვენი რა ქვია მიგრანტების, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში იმყოფებიან. თუმცა აქ მეორე ფაქტორიც არის, რაზეც ხშირად ჩვენ ვკამათობთ ხოლმე, ეს არის რომ რეალურად იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოსკენ მოისწრაფიან, შემოაქვთ ინვესტიციები და ამ ინვესტიციების მეშვეობით ჩვენი ქვეყანა სულდგმულობს. მით უმეტეს სტატისტიკას გადავხედათ ჩვენ, ტურიზმი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და განვითარებული სფეროა თამამად შეგვიძლია ვთქვათ და ძალიან დიდი თანხებთან აქვს საქმე, რომელიც შემოედინება ჩვენს ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ლადო, როგორ მიგაჩნია ამ ყოველივეში რეგულაციები, ესე ვთქვათ, კაცრი უნდა იყოს და არ უნდა მიეცეს ადამიანებს ბინადრობის უფლება, რომლებიც სხვა ქვეყნის მოქალაქეები არიან და საქართველოში უნდათ რომ დასაქმდნენ, თუ აი როგორ მიგაჩნიათ ეს ყოველივე? უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. და მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი თავი იურიდიული და საინვესტიციო კომპანიის ხელმძღვანელობთ უკვე 8 წელია რაც ვართ ბაზარზე ამ კუთხით და საკმაოდ სახელისთან და კვალიფიკაციითაც საკმაოდ მეტი გვეთქმის ამ კუთხით, ანუ ინვესტორებთან და ინვესტიციებთან მომსახურების კუთხით. მთელი 8 წლის განმავლობაში, ანუ ურთიერთობების კვალობაზე, კომპანიებთან და კორპორაციებთან ურთიერთობის კვალობაზე ჩვენ რამოდენიმე მექანიზმების დახვეწვა მოგვიწია იმ კუთხის თვალსაზრისითაც, რომ მათზე ბინადრობები გაცემული იყო ჩვენს ქვეყანაში და იმ კუთხის თვალსაზრისითაც, რომ ჩვენს კომპანიაში მოსული ინვესტორის სახელით მოსული ხალხი ნამდვილად იყვნენ ინვესტორები თუ არ იყვნენ ინვესტორები, ამაზეც გარკვეული რეგულაციების შექმნა მოგვიწია. თუნდაც ერთ-ერთი მექანიზმი ის, რომ როცა დუბაიდან ან თეირანიდან ჩვენ გვიგზავნიან კომპანიას ან კორპორაციას, ანუ საკმაოდ ახასიათებასაც ატანენ იქიდან და უკვე საქმის გულში ვართ ჩვენ როცა თბილისში ამ ხალხს მასპინძლობთ და მომსახურებებს უწევთ. რაც შეეხება ანუ მათ ბინადრობის უფლებასთან დაკავშირებულ პროცედურებს. ჩვენი სახელმწიფოებრივი რეგულაციები ამ კუთხით არაერთგვაროვანია და უპირველეს ყოვლისა დიდ გავლენას ახდენს მიდგომები. ანუ ჩვენი ქვეყნის მიდგომები დასავლური პოლიტიკიდან და დასავლური ვეტოდან გამომდინარე, რომელიც იმ გულისხმობს წლის განმავლობაში დაახლოებით 100-150,000 როცა 150,000 ირანის ისლამური რესპუბლიკის მოქალაქე იღებს ქვეყანაში ყოფნის უფლებას, ანუ ბინადრობას. ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეულ კვალობაზე სახელმწიფო დააბალანსოს მიღებული ბინადრობისა და გაცემული უარების რაოდენობები. ამ ყველაფერს აქვს სხვადასხვა ხასიათი, ანუ
სახელმწიფო ცდილობს გაფილტროს ეს შემოსავლებიდან გამომდინარე, კომპანიების ბრუნვებიდან გამომდინარე, ანუ მათი მიერ შემოსული თანხებიდან გამომდინარე უპირველეს ყოვლისა. თუმცა ასევე გვაქვს სახელმწიფოს მიერ გაცემული უარები უშიშროების თვალსაზრისით, უშიშროებისა და უსაფრთხოების თვალსაზრისით, რომელსაც მე როგორც იურისტ და მე როგორც მათ წარმომადგენლებს, ანუ ერთ-ერთ გახმაურებულ წარმომადგენელს თბილისში შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს უშიშროების და უსაფრთხოების კუთხით გაცემული უარები არის აბსოლუტურად გადაჭარბებული, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩვენ არც გვაქვს მაგის რესურსი, რომ ამდენი ადამიანზე შევისწავლოთ ინფორმაცია და გავცეთ იმ საფუძვლით უარი, რომ ისინი არიან ტერორისტები და ტერორისტული ორგანიზაციის წევრები. და ვფიქრობ და მიმაჩნია, რომ სახელმწიფომ მეტი გონივროლობა უნდა გამოიჩინოს აღნიშნული წარმომადგენლობისა და კომპანიების მხრივ. ანუ მეტად უფრო უნდა შემოუშვას უცხოელები? კი, ვფიქრობ და მიმაჩნია, არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქიდან გამომდინარე, რომ სპექტრი, ანუ ბიზნესის და დაინტერესებული ხალხის სპექტრი, ანუ განსაკუთრებით არის ძალიან ფართო, არის დაწყებული საზღვაო ბიზნესიდან, ანუ თავისუფალი ზონებით, თავისი ავიაბიზნესით და ანუ აბსოლუტურად ფართოა რა მათი ინტერესი საქართველოს მიმართ. შესაბამისად, ფართოა ინვესტიციების მასშტაბიც. რატომაც სახელმწიფო თვლის და მიაჩნია, რომ ამ ყველაფერს სჭირდება გარკვეული ფილტრაციები, როგორც არა მხოლოდ იმით, რომ შემოვიდეს ეს რესურსები, კაპიტალისტური რესურსები, ანუ კაპიტალური რესურსები გულისხმობ ფულს, არამედ ის ხალხი, რომლებსაც შემოაქვთ ეს ფული. კი ბატონო, ეხლა აქ არის ხოლმე რეალურად ის საკითხები, როდესაც უცხოელები საქმევიან ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ შემდეგ ვეღარ იგზელებენ დასაქმების უფლება, მათ აღარ ეძლებათ და შემდეგ გინდა ავტომატურად უწევთ გაბრუნება თავიანთ ქვეყნებში. და აი ეს როგორ მიგაჩნია, რომ რამდენად სწორია ეს მიმართება. მით უმეტეს ეხლა უფრო აზიის ქვეყნების მიმართ ხდება მსგავსი ტიპის მოქმედებები და სამწუხაროდ ადამიანებს სურვილი აქვთ, რომ კვლავ დარჩნენ და დასაქმდნენ გარკვეულად ანუ შემოსავალი მოუტანონ როგორც თავიანთ თავს, ასევე ჩვენს ქვეყანას, მაგრამ სახელმწიფო უარს ეუბნება. რით არის ეს განპირობებული ეს ხოველება? ანუ სანამ სახელმწიფო ინსტიტუტების კრიტიკამდე მივალ, აუცილებელია შევიღო კვალიფიკაციის ნაწილს. კვალიფიკაციის ნაწილს იმ კონტექსტში, რომ როცა ანუ უცხოელი და ბინადრობის არ მქონე პირი ავსებს აპლიკაციას, ძალიან მნიშვნელოვანია კვალიფიციური ადამიანის მიერ დახმარებას, ანუ დაეხმაროს იურისტი, ადვოკატი და ანუ ის ადამიანი, რომელსაც სპეციალური განათლება აქვს ამ დარგში. საფუძველი, რაც შეეხება საფუძველს მიმართვის საფუძველს, ეს არის შრომითი ბინადრობა იქნება, თუ სტუდენტური ბინადრობა იქნება, აქაც გარკვეული შეცდომები იშვება იმ ხალხის მიერ, რომელიც ავსებენ ამ აპლიკაციებს. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ძალიან გახმაურებული საფუძველი გვაქვს ახლა თბილისში, მაგალითად კომპანიის გახსნით და კომპანიის ის რო უცხოელს გააჩნია კომპანია საქართველოში, მაგ საფუძვლით მიმართავს იუსტიციის სახს და საკმაოდ საფუძვლიანად ეუბნება სახელმწიფო უარს. იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო ეუბნება ასეთ ადამიანს. ანუ მნიშვნელობა იმას კი არ აქვს, რომელი კომპანიით მიმართავ, მნიშვნელობა იმას აქვს, კომპანიას რა ბრუნვა და საქმიანობა გააჩნია. ანუ რა გადასახადებს იხდის კომპანია და შესაბამისად მე ვფიქრობ და მიმაჩნია სახელმწიფო ამ მხრივ საფუძვლიანად აფასებს იმ უარს, რომელი უარებიც გაიცემა მათ. დიახ, აი ხა თუ შევეხებით იმას, რომ არის ეს ტენდენცია, რომ უცხოელები უფრო აზიური ქვეყნიდან ცდილობენ, რომ ჩვენს ქვეყანაში ჩამოვიდნენ და ბინადრობის უფლება მოიპოვონ. და ამის გამო ისინი გარკვეულ შეპასებს ხსნიან, გარკვეული ტიპის თანხას აბანდებენ, რომ ოფიციალურად დარეგისტრირონ როგორც გადამხდელები და თუმცა სიამბილეში ისინი არ არიან ამ შემთხვევაში. ესე ვთქვათ, მართლაც და ბიზნესმენები, ნუ გარკვეული მიმართულებით არიან. მე ხა მაგალითად მარჯანიშვილზე ვცხოვრობ და არაერთია მაგალითად ჩემს სამეზობლოში უკვე მომრავლებული, რომელსაც ხსნიან ფილმებს, ფარტებს იღებენ, ეგრეთ წოდებულ ანუ გარაჟებს რო ეძახიან მსგავსი ტიპის ადგილებს იღებენ, რაღაცებს ხსნიან, რეალურად არ უნდა შედის იქ, მაგრამ ნუ მაინც არის ეს ტენდენცია, რომ ისინი მუშაობენ, ქირას უხდიან მეპატრონეს და აბსოლუტურად ძალიან კომფორტულად გრძნობენ თავს და
ეს ტენდენცია რატო ანუ არის ესეთი აზრი მუსილებს რომ ეს იმიტომ რომ სახელმწიფო სპეციალურად უხდის რომ როგორმე ჩვენთან დარჩეს და ეს მოსაზრებას არსებობდა. აი როგორც ამის პროფესიონალი ამ საკითხში რატო ხდება ეს მსგავსად ადამიანების ეს წარმოება ანუ ფინანსური მიდგომა აქ მე ვფიქრობ რომ ანუ არ გამართლებული აქ სხვა მიზნებია და აი რა არის სხვა მიზნები თქვენ თვითონ ცნობილია რა თქმა უნდა ჩემთვის რა თქმა უნდა ეს ცნობილია და მოგახსენეთ ამის შესახებ ეს უფრო ინდივიდუალურად განიხილება და აი რა თქმა უნდა ხა ინდივიდუალურად გულისხმობ იმ ადამიანების მიერ თუნდაც იმ ადამიანების მიერ გახსნილ შეფასებებს და სამეწარმეო საქმიანობებს, რომლებზეც სახელმწიფო იძახის, რომ ისინი უქმნიან ქვეყნის უსაფრთხოებას და უშიშროებას საფრთხეს. ანუ ჩემის აზრით ახლა მე როგორც იურისტის და როგორც მათი წარმომადგენლის აზრით, ეს უბრალოდ დასავლური ორგანიზაციების თვალში ამაღლებული როგორ თუ შეიძლება ასე ითქვას, ამაღლებული ფორმაა, რომ დასავლეთ სამით ვეუბნებით, რომ ჩვენ ქვეყანაში ამდენ ადამიანს ფილტრავთ, რომლებიც ანუ ქვეყნის საფრთხეს და საშიშროებას წარმოადგენთ, ვიდრე ის, რომ ნამდვილად დადგენილია მათი უსაფრთხოების და უშიშროების მიზანი ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება კიდევ შეზღუდვას, იმ შეზღუდვას, რომ ზოგ გახსნილ კომპანიას თანხმობას ეუბნება სახელმწიფო და ზოგს ხო, მან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება შესული, სერვისების განვითარების აგენტოს მიერ შესულია ეს ცვლილება და ნიშნავს როცა შრომითი ბინადრობით მიმართავს უცხოელი აუცილებელია წარადგინოს დეკლარაცია, ანუ რა კომპანია რა გადასახადებს იხდის საშემოსავლო და მოგების და დღეგეს გადასახადებში როგორი მოქნილია კომპანია. თუმცა პრაქტიკა არაერთგვაროვანია, გვაქვს ორნაირი შედეგები, ანუ ყოფილა რომ კომპანიას ძალიან დიდი ბრუნვა გააჩნია, ათეულობით და ასეულობითაც შეიძლება, მასეულობით მილიონით შეიძლება ბრუნვა გააჩნდეს და გარკვეულ მომენტებში უარს იღებდეს მოქალაქე. და პირიქით, შეიძლება ანუ არ აღწევდეს 10,000 კომპანიის ბრუნვა და ეს ასეთი კომპანიაც იღებდეს თანხმობას. იმიტომ ვიძახი რომ ანუ გარკვეულ ნაწილში სახელმწიფოს მიდგომა უფრო ინდივიდუალურ ხასიათს ატარებს პიროვნებების მიმართ, თუმცა არაპროგნოზირებადია როგორც შეიძლება. არაპროგნოზირებადია, რაშიც ვფიქრობ, რომ ამ კონტექსტში სახელმწიფო შეცდომას უშვებს და ვფიქრობ და მიმაჩნია უფრო კვალიფიციური უნდა იყოს სახელმწიფო მიდგომა. ალბათ ეს ამას იმიტომ ლაპარაკობ, რომ ქონია კონკრეტული შემთხვევები, როდესაც უარევთ ისეთ ადამიანზე, რომელიც შეწეჭი არ გეპარება, რომ ეს ადამიანი ჩაკარგული ინვესტიციების განახორციელებს. ალექს, ანუ ადამიანების უმრავლესობა, რომლებიც ამ კუთხით მოგმართავს ჩვენს კომპანიას, აქვს საკმაოდ მაღალი კვალიფიკაცია და ცოდნა, ანუ კანონთან მიმართებაშიც, ანუ უცხოელთა და მოქალაქეების ამ მქონე პირთა შესახებ კანონში კერძოდ გამოცდილება და ცოდნა იმის შესახებ, რაზე რა უარი გაიცემა და რა ვადები გააჩნია. ანუ არის ისეთი მომენტები, როდესაც ანუ იურიდიულ ჩიხში, ანუ პროცესუალურ ჩიხში ექცევი და იმ უარის მიზეზს ვერ უხსნი იმ მოქალაქეს, ანუ რა სითაც მიღებული გაქვს უარი. და შესაბამისად ეს კომპანიის რეპუტაციას რა თქმა უნდა ლახავს. ლადო ალბათ უფრო საინტერესო იქნება კიდე რომ აი სტატისტიკას რო შევეხოთ, რამდენად ესე ვთქვათ რეალურია რომ აი არის ესეთი აზრი მუსილებს ყველაზე ესე ვთქვათ უარს ეუნებიან ჩვენს სამეზობლოში ირანული რესპუბლიკან შემოსულ ხალხს. აი ეს რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია, რამდენად ამაში ვერ დაგეთანხმებით, ანუ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ბაზარზე 8 წელიწადზე მეტია, რაც ვართ. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ მხრიდან სახელმწიფოს მხრიდან ყოველთვის იყო ხოლმე აი ის პერიოდები, როცა ბინადრობები ძალიან კარგად გაიცემოდა, ანუ იოლად გაიცემოდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ის პერიოდები, როცა ეს გართულებული იყო. ანუ ჩოლებრივ მოვლენა, მაგალითად ეხლა ჩოლებრივ მოვლენა, ანუ ჩვენი კლიენტებიც, ანუ რომლებიც ახლა დუბაიში, თეირანში იმყოფებიან და მათთან სისტემატიური კავშირი არსებობს. ანუ რომელთანაც ეს ვალდებულება აღებული გვაქვს ჩვენ კონსალტინგიდან გამომდინარე, ეს დღევანდელი ფაქტორი, რომელიც ნიშნავს გარკვეული შეზღუდვების დაწესებას სახელმწიფოს მხრიდან, მათაც მიაჩნიათ, რომ ეს არის რაღაცა გარკვეული დროით გამოწვეული და ისე მიიღებს იმ ხასიათს და ფორმატს, რომ ბევრად გამომარტივდებათ მათ შემოსვლაც და ქვეყანაში ცხოვრების უფლების მიღებაც. კი ბატონო, ეხლა მე ამაინტერეს უშუალოდ ძირითადად რა ინვესტიციას ახორციელებენ ხოლმე ის უცხოელები, რომელთაც თქვენთვის მოვუმართოთ, აი სამშენებლო ბიზნესით არიან დაკავებული, ასურული აქვთ რომ დაკავდნენ, ტურისტული კომპანიების მხრივ, თუ აი რა ძირითადად რომელი უფრო მოწყვლადი ესე ვთქვათ საქმიანობებია, რომელიც
რომლიდან გამომდინარე თქვენ მოგმართავენ და გეუბნებიან რომ აი ხა მოდი შენ ხელი შემიწყე ამ ყოველივეში და თქვენ ამ საკითხს ესე ვთქვათ ულაგებთ. ძირითადად უფრო ჭარბობს სამშენებლო სფეროში განხორციელებული ინვესტიციები, ანუ სამშენებლო კუთხით. ეს იქნება სამშენებლო მასალების მოწოდებით შემოტანით, თუნდაც საქართველოში წარმოებით უფრო მეტია ასეთი მომართვები, თუმცა ძალიან მრავალფეროვანია მოთხოვნები, ანუ თავისუფალი ზონიდან დაწყებული, აი საზღვაო და საჰაერო ბიზნესით დამთავრებული, ძალიან მრავალფეროვანია. სხვათა შორის ახლა ხანს გქონდა რაღაცა მხატვრობის განვითარების კუთხით გამოჩენილი ინიციატივა ინვესტიციასთან დაკავშირებით, რომელმაც აი გარკვეულწილად გამოიწვია ჩვენთან, ანუ მხატვრობის განვითარების კუთხით. და საკმაოდ დალაგებული და თანმიმდევრული ჰქონდათ ეს ბიზნესი რა, ანუ სამხატვროს კუთხით, ანუ ჩვენ სიმართლე გითხრათ, ანუ არც კი ჰქონდა გაგებული თუ ასეთი რაღაცა ინვესტიცია. ვლადიმერ, აი რამდენად არის ეს დავები სასამართლოში ამდენად გადაგაქვთ ხოლმე? ანუ ისე რომ მაგალითად უარსებობენ კონკრეტულ პიროვნებას ბინადრობის მიღებაზე და თქვენ ამდენად დავობთ სასამართლოში, ან ამდენად პრაქტიკულია სასამართლოში დავა. ჩვენ იმ შემთხვევაში, როდესაც სერვისების განვითარების სააგენტოსგან ვიღებთ უარს, ანუ ჩვენ ასეთი შეთანხმება გვაქვს კლიენტთან, რომ მომსახურების დაწყების დღიდან მის გარკვეულ ვადაში დასრულებამდე ეტაპობრივად და გამჭვირვალედ ვაყენებთ საქმის კურსში, ან თუნდაც უარი რას ნიშნავს, ან თუნდაც თანხმობა და ვადა ის მათზე გაცემული რას ნიშნავს. ანუ როცა უარს ვიღებთ სერვისების განვითარების სააგენტოსთან, საერთოდ ვურჩევთ ხოლმე, რომ სასამართლოში გასაჩივრება და სასამართლოთი მიღებული თანხმობა გარკვეულწილად წარმოადგენს 50-50%. ანუ ყოველ შემთხვევაში რეკომენდაციის სახით გავცემთ ხოლმე, რომ სასამართლოში გასაჩივრების ეტაპზე მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება გქონდეთ იმის მოლოდინი უცხოელს, რომ იმ პერიოდის განმავლობაში, სანამ საქმე სასამართლოშია, იყვნენ ქვეყანაში ლეგალურად. მხოლოდ და მხოლოდ ამის მოლოდინი. იმიტომ რომ ძალიან მწირია ის გადაწყვეტილებები, რომ აი გასაჩივრებით შეიძლება მოხდეს ბინადრობის ან აღდგენა, ან კიდევ საფუძვლიანად შეცვლა მოქალაქეებისა. გასაგებია. ეხლა მე მაინტერესებს თუ ქონიათ მაგალითად ესე ვთქვათ, აი კონკრეტულ პიროვნებაზე საუბრები სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსთან, როდესაც თქვენ მაგალითად გიწევს დამტკიცება, რომ ეს ადამიანი არ არის ესე ვთქვათ, ქვეყნისთვის საშიში და აი კომუნიკაცია თუ დაგიყარებიათ და რამდენად აქვს ამას ესე ვთქვათ, პრაქტიკული მნიშვნელობა, რომ თქვენ მიდიხართ ელაპარაკები და არ წმენდით სახელმწიფოს ფაქტიურად, რომ ეს ადამიანი არ არის საშიში. ჩვენ შედეგობრივი თვალსაზრისით უფრო სასამართლოში მიგვეღწევია მიზანს, როცა სასამართლოში ვამტკიცებთ, რომ ეს ადამიანი ქვეყნისთვის არ წარმოადგენს საფრთხეს, მქონდა ახლა სამართლა გვარს არ დავასახელებ, სასტუმროს ინვესტიციების კუთხით კომპანიასთან, რომლებმაც არაერთი ინვესტიციები განახორციელეს საქართველოში სასტუმროების თვალსაზრისით. რომლებსაც თვითონ თეირანშიც განხორციელებული აქვს იგივე ინვესტიციები და საკმაოდ მაღალ ინვესტიციებს ფლობენ მაშერჩი, ტაბრიში და სხვა ქალაქებში. ჩვენ მოვიშველიათ ეს მტკიცებულებები, რომ გარდა საქართველოსი ისინი ფლობდნენ რამოდენიმე ქალაქში დიდ და მსხვილ ინვესტიციებს დიდ სასტუმროების გარშემო. ასეთ შემთხვევებში სასამართლო საკმაოდ ლიბერალურია და იჩენს გონივრობას, რომ მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა ეს კარგია და ამ მხრივ ჩვენ ძალიან მომხრე ვართ, თუნდაც სასამართლო მექანიზმის და თუნდაც სახელმწიფო მიდგომის. ეხლა მოდი იმ ადამიანებს რომ ავუხსნათ, ვისაც აქვს სრული მობინადრეობა, მიიღოს. აი დავუშვათ უკვე გადაუცდა ის ვადები, რა ვადებიც არის გააჩნია კონკრეტულ ქვეყანას თავისი კონკრეტული ვადები აქვს, რომ საქართველოში იმყოფებოდეს და დავუშვათ გადაუცდა და დავუშვათ არალეგალია უკვე, მას შეუძლია თუ არა რომ თქვენ მოგმართოთ და თქვენ ეს საქმე დაულაგოთ. რა თქმა უნდა შეუძლიათ ჩვენ მოგმართონ, იმასაც გავიმეორებ, რომ კვალიფიციურობის თვალსაზრისით, ეს ჩვენ ვიქნებით თუ სხვა ადამიანი იქნება აუცილებელი, რომ შევსებული იყოს კვალიფიციური ხელით ეს აპლიკაცია და მეორე. აუცილებელია მიმართვის სურვილის მქონე ადამიანმა, ეს იქნება უცხოელი კომპანია, იურიდიული თუ ფიზიკური პირი, მეტი გულწრფელობა გამოიჩინოს სახელმწიფოს წინაშე და არ ეცადოს შეცდომაში შეიყვანოს სახელმწიფო. თუნდაც იმ ფურცელი კომპანიით,
და თუნდაც იმ რაღაცა გაყალბებული დოკუმენტით, რომელითაც იწვევს სახელმწიფოს მხრიდან გაღიზიანებას. ანუ შესაძლებელია ესე იგი თქვენი ძახით რომ ალეგალურად იყოს ადამიანი და შემდეგ მოაგვაროს ის პრობლემები რაც არალეგალებს ეხება ეს საკითხები გადაჭრას და ჩვეულებრივ გააგრძელოს ფორმატში, ანუ შეუძლიათ მათ მოახდინონ საზღვრის კვეთა, ანუ გადაკვეთეთ ეს, ანუ კანონიერი გზით შემოსვლა და თავიდან მიმართვა, ანუ და თქვენ ამაში ყველაფერს შეიძლება დაეხმაროთ. ჩვენ ამ ხრივ გვაქვს აბსოლუტურად ყველანაირი სერვისი და ყველანაირი ანუ მომსახურების პაკეტი ასეთი ტიპის მოთხოვნის მქონე ხალხისთვის, ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის, შესაბამისად ვახორციელებთ კიდევაც ამ მომსახურებებს. ანუ თუ არის ისეთი მიდგომა სახელმწიფოს მხრიდან, როდესაც აი კონკრეტული ქვეყნის მოქალაქეა და არ უშვებს, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მოქალაქეა, ესეთი მიდგომა თუ არის, არ აძლევს იმის საშუალებას, რომ ბინადრობის უფლება მოიპოვოს. აი სხვათა შორის ახლა ბოლო დროს გავრცელებული ტრამპის განცხადების შემდგომ, როდესაც ტრამპმა აბსოლუტურად მსოფლიოს ყველა ქვეყანას მიმართა, სირიის მიმართ გამოცხადებული ანუ ვეტო, რომელიც ანუ ფაქტიურად საქართველოს კი არა, ანუ აბსოლუტურად ყველა სახელმწიფოში ვრცელდება, სირიის მოქალაქეს მაგალითად ძალიან რთულად, თუნდაც საზღვრის განმოკვეთაც ძალიან უჭირს არამხოლოდ ბინადრობის ანუ ესე იგი შეზღუდულია მაინც? კი, ძალიან შეზღუდულია საზღვრის კვეთის ნაწილშიც ბევრად. ბინადრობაზე ლაპარაკი ზედმეტია ესე. კი, ბინადრობაზე ლაპარაკი ზედმეტია. თუმცა ამ ხრივაც ახლა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ვფიქრობ და მიმაჩნია რომ ანუ ალბათ მიიღებს რამე ზომასაც იქიდან გამომდინარე რომ ეს არ არის მუდმივი და ანუ ამ სირიის მოქალაქეებსაც ვერ შეზღუდავს მუდმივად რამდენადაც ჩემთვისაა ცნობილი ამ სირიისა და ამერიკის კონფლიქტს შეეწირა ჩინეთის ინტერესიც იმიტომ რომ ჩინეთმა ჩაერია ამაში და უთხრა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს რომ ანუ ერეოდა ანუ ირანსა და ჩინეთს შორის ურთიერთობებში ამ რეგულაციაში, ანუ ამ აკრძალვების რეგულაციაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოახვედრა ჩინეთიც. ხო, ნუ ხა ეს უკვე კონკრეტული ქვეყნის პოლიტიკაა, ხა ჩვენ მოდი ჩვენს ქვეყანას დაუბრუნდეთ. ნუ მართალია გეოპოლიტიკური ნაწილი ვარ და გინდა არის და გარკვეულწილად გლობალიზაცია ასე თუ ისე მოქმედებს. დიახ, გარკვეულწილად მით უმეტეს გვიწევს ამ საკითხებზე გინარგინა ყურადღების გამახვილება, მაგრამ ეხა არის მეორე საკითხი შევეხოთ. ჩვენი კონსტიტუცია, სადაც ჩაიწერა, რომ უცხოელზე არ უნდა გასხვისდეს მიწა. სასოფლო-სამეურნეო მიწებზე საუბარი. რამდენად ესე ვთქვათ, ლოგიკურად მიგაჩნიათ ეს ყოველივე, ემხრობით თუ არა და თუ არ ემხრობით, ატო არ ემხრობით. სახელმწიფოს მხრიდან გავრცელებული ეს აკრძალვა, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისება არ მოხდეს უცხოელზე არის არგუმენტირებული. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ძალიან ბევრი უცხოელი და ძალიან ბევრი ინვესტორია ამ კუთხით დაინტერესებული და საფუძველი მდგომარეობს იმაში, რომ არ მოხდეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური ოკუპაცია. ანუ ამდენმა მოთხოვნებამ განაპირობოს ის, რომ ანუ საქართველოს მოქალაქეების ხელში ფაქტურად აღარ დარჩეს სასოფლო-სამეურნეო. ამის საშიშროება დღესდღეობით არის. საშიშროება დგას, მართლა დგას, თუმცა სახელმწიფო არ გრძალავს სასოფლო-სამეურნეო მიწების სამეწარმეო საქმიანობისთვის გამოყენებას. ანუ თუ უცხოელი მომართოს ქვეყანას დაეუბნება, რომ მე კონკრეტულ მიწაზე კონკრეტული ბიზნეს გეგმა გამაჩნია, ანუ სახელმწიფოს მხრიდან შეზღუდვა არ გააჩნია მას და ჩვეულებრივ დასაშვებად მიიჩნევს ასეთი ტიპის მომართვას. სხვა შემთხვევაა, როცა პირდაპირ იძახოს, მიწა უნდა იყიდოს და ანუ მე გადაწყვიტოს, ანუ რას გააკეთოს. ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა შეზღუდვა არის, არა იმიტომ რომ კონკრეტულ პიროვნებასთან ქვეყანასთან აქვს პრობლემა. არამედ იმიტომ რომ არ მოხდეს ეკონომიკური ოკუპაცია მართლა, ანუ ამ მიწების ესე შეწყიდვით მე ვფიქრობ, ამ აკრძალვით ყოველ შემთხვევაში არ ვფიქრობ, რომ რამე ინვესტიციების შეზღუდვა ხდება. ჩვეულებრივ შეუძლია ინვესტორს დაალაგოს ეს საკითხი სახელმწიფოსთან ისე, რომ აბსოლუტურად არ მოუწიოს იმ ტკივნეულ ნაწილზე შეხება სახელმწიფოსთვის. გასაგებია. დიახ, მე რა თქმა უნდა ვიზიარებ მაგ პათოსს, რომ ეს აუცილებელი იყო, თორე ახლა მაგალითად ნებისმიერ კუთხეში, საქართველოს კუთხეში წახვიდე, არიან უცხოელები, რომლებსაც ათვისებული აქვს სასოფლო-სამეურნეო მიწები, ჰექტრობით სხვათა შორის და ისინი
მართალია ამუშავებიდან მიწევს, ულიან ჩვენს მიწევს, მაგრამ არის საშიშროება იმის, რომ თუ ესე გაგრძელდებოდა, მთელი საქართველოს სასოფლო-სამეურნეო მიწების გასხვისება მოხდება უცხოელი და ეს უკვე ანტისახელმწიფოებრივი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ეს არ არის მისასალმებელი ეს ყოველივე და კაია რომ ეს რეგულაცია ეხა გარკვეულწილად კონსტიტუციის დონეზე გადაწყდა. ეხა აი რომ შევეხოთ, აი მაგალითად უცხოელს უნდა რომ გახსნას აი შეპესე და მართლაც უნდა რომ სამეწარმოო საქმიანობა განახორციელოს. თქვენ რა პროცედურას ატარებთ და რა შეეხმარებით? ჩვენ ვეხმარებით იმ დღიდან, როცა მან აი მაგალითად უნდა ტურისტული კომპანია გააკეთოს. აი რა უნდა რაში უნდა დაეხმაროთ თქვენ? ჩვენ უნდა დავეხმაროთ იმაში, რომ მათ გქონდეთ საკმარისი ინფორმაცია გადასახადებთან დაკავშირებით. ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამდენი საგადასახადო ფორმატი არსებობს ქვეყანაში, ანუ მოგების, დღგ-ს გადასახადი და საშემოსავლოს გადასახადი, ანუ რომელზეც საკმაოდ ანუ მით უმეტესად დღგ-ს დამატებითი ღირებულების გადასახადი, მათ გონებაში ცოტა სხვანაირად აღიქმევა და ანუ უჭირთ ხოლმე ამის საქმე და რაც ყველაზე მთავარია ამ გადასახადებთან ერთად იმ ეკონომიკური სტრატეგიის და სტრატეგიის განსაზღვრა იმ დროში, რა დროშიც არიან შემოსულები ქვეყანაში ეს ხალხი. ანუ, როცა კონკრეტულად იძახიან, რომ წლის განმავლობაში ამ სფეროში და ჩადებული ნაწილიდან უნდა მივიღო ეს მოგება და ანუ ამ სტრატეგიაში ჩვენ უწყობთ ხელს და ვეხმარებით, ანუ თუნდაც ამ კუთხით, როცა ისინი თვლიან პირდაპირ ჩადებულსა და ამოღებულს, იქ არ ხდება ხოლმე მათი მხრიდან იმ დღგ-ს გადასახადის გათვალისწინება და საშემოსავლო გადასახადის გათვალისწინება, რაშიც საბოლოო ჯამში ღებულობენ ისეთ სურათს, როგორც უნდა მიიღო. ლადო, შენ გარკვეული იქნები ჩვენ სამეზობლოდ რა სიტუაცია მსგავსად მიგრაციასთან დაკავშირებით. მაგალითად, რა სიტუაცია სომხეთში, რა სიტუაცია აზერბაიჯანში. თუ გაქვს რაიმე ინფორმაცია, როგორ ხდება ბინადრობის მიღება, რამდენად რეალურია, იმიტომ რომ ფაქტია, რომ კავკასიაში ერთ-ერთი ქვეყანაა ჩვენ უფრო ვისაც ეს ანუ მეტი ლიბერალიზაცია და მეტი ლიბერალური მიდგომები ამ კუთხით და იქით რო რა სიტუაცია ჩვენ სამეზობლოში. მოგახსენებთ ჩვენივე კლიენტების აზრებს, ანუ რომლებიცაც უცდიათ როგორც ერევანშიც, უკრაინაშიც. უკრაინაშიც მსგავსია. კი, მოთხოვნები, მაგრამ ანუ საქართველოს გააჩნია ეს მოთხოვნების ლიბერალურობა, მართლაც დაგეთანხმებით ამ სიტყვაში, ბევრად უფრო მარტივად აღწევენ და კმაყოფილები არიან, ანუ მადლიერები არიან, როგორც კანონის დამართ წესრიგის ქვეყანაში არსებული კანონის დამართ წესრიგის, ასევე იმ ბიუროკრატიული სიმარტივეების, რომელიც ჩვენ გვაქვს ქვეყანაში. თუნდაც რამოდენიმე თვის წინ ჩვენ ბათუმში შევხვდით ერთ საინვესტიციო სულ კომპანიას, რომლებმაც განმარტეს, რომ ანუ საქართველოში, მას შემდეგ რაც საქართველოში განმოიტანეს ინვესტიცია, ანუ აღნიშნეს ძალიან მარტივი მომენტი, რომ გაჩერებულმა პოლიციამ მიიყვანა იმ მისამართზე, რომელ მისამართსაც ეძებდნენ. ანუ რასაც ხაზი გაუსვეს, რომ არც უკრაინაში, არც ერევანში და არც აზერბაიჯანში მსგავს მომენტს ასად არ შეხვედრიან და ესეთი დამოკიდებულება მით უმეტეს ძალოვან სტრუქტურას არ ქონია. ხო, ანუ ძალიან მართლაც რომ მე ვფიქრობ, მაინც კარგია, რომ არა აქ ადამიანს იმის პრობლემა, ის ბიუროკრატია არ უწევს ქალა, რომ ეხა ორგანიზაციის დარეგისტრება უნდა და ვერ არეგისტრირებს მთელი რიგი ბიუროკრატიული ესე ვთქვათ წინაღობების ფონზე, მაგალითად არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც სხვადასხვა ქვეყნებში ედავებიან, რომ გინდა თუ არა ადგილობრივი უნდა ყავდეს ორგანიზაციაში ჩასული, ასევე უნებიან, რომ ორი კაცი ვერ დააფუძნებს აღნიშნულ ორგანიზაციას და ბევრი უნდა იყვნენ და ესეთი რაღაც მიდგომები ხშირად მოსმენია. შეპესეს დაფუძნების კუთხით, რომელიც საქართველოში თუნდაც ერთი დღეა საჭირო, საკმარისია 24 საათი კომპანიის დაფუძნებისთვის. აი მაგალითად ჩვენ მეზობელ ქვეყნებში მაგას უნდა დაახლოებით 2-3 თვის განმავლობაში ხდება ამის დარეგისტრება გარკვეული ხელა შეღავათია ბიზნესისთვის. ბიზნესისთვის თავარი დროა, იმ დროში, გაწერილი დროში რაღაცა კონკრეტული შემოსავლის მიღება და აი ძალიან დიდი წინააღმდეგობის გამწევია ეს ბიუროკრატიული მომენტები, როცა ჯგუფებს ეუბნება. მაგრამ ფაქტია, რომ რეგიონში წინ ვართ და საჩვენებელი ქვეყანა ვართ, თუ როგორ უნდა ხდებოდეს შეიძლება ითქვას, რომ კავკასიის რეგიონში, ანუ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვართ ლიბერალურობის თვალსაზრისით. და ამ კუთხით თქვენს თავისთავად
თქვენზე ბევრი მოთხოვნილება იქნება ამ მიმართულებით, რომ ხელი შეუწყოთ სამართლებრივად მოხდეს იმ რეგულაციების დალაგება, რაც სჭირდებათ უცხოელებს. კი, ჩვენი კომპანიის პრიორიტეტი დადებული შედეგებია და ჩვენ ყველა კლიენტს ვმართავთ, რომ ანუ ჩვენ აქცენტი გვაქვს შედეგებზე და კმაყოფილ კლიენტზე და რა, ანუ იმ რაღაცა შემოსავლებზე, რომლებიც ამათვე იმ საქმიანობის შესრულებისთვის არის განსაზღვრული ჩვენს კომპანიას. ანუ ჩვენთან აბსოლუტურად ყველა კლიენტი გწნობს თავს დაცულად და ჩვენთან ის ადამიანები იღებენ შედეგს თუ არა და სხვა შემთხვევაში მიდიან უარედით და ანუ ღირსება და შედეგი არის ჩვენი ქვეყნის კომპანიის პრიორიტეტი. ძალიან კარგია და აქტუალურია ის, სადაც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ შენის თემას გადავხევ და შევეხები ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც ახლა ხორციელდება, მე ვიცი, რომ შენ ანუ ესე ვთქვათ, გაღევლებს ჩვენ ქვეყნის რა თქმა უნდა, ისევე როგორც ყველა ქალაქი. პოლიტიკა და აი როგორ შეაფასებთ ამ მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს, რომელიც ახლა ხდება მოგხსნათ ქართული ოცნებას აღარ ყავს უმრავლესობა და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ფაქტიურად იქაც ერთმანეთს ანუ არ არის გუნდურობა და ამას შეიძლება ყოველივე ჩვენი ქვეყანა დააზიანოს. ანუ ზოგის მოსაზრება რომ პირიქით შეიძლება ამით არ დააზიანოს და პირიქით მოხდეს მეტად განვითარება. და თქვენ როგორ უყურებთ ამ ყოველივეს? მე ძალიან მოკლედ შემიძლია გიპასუხოთ ამ კითხვაზე, რომ ეს არაერთგვაროვანი მიდგომები და არაგუნდურობა ვფიქრობ, რომ ერთ კონკრეტულ მიზანს ემსახურება. ანუ ეს მიზანი ალბათ არის რაღაცა სხვა ძალის ჩანაცვლება პოლიტიკაში, ჩემი აზრით. ანუ ჩვენი დიახ ქვეყნის უახლესი ისტორიას თუ გადავხედავთ, ფაქტიურად არცერთი ხელისუფალი არ ყოფილა სამჯერ არჩეული და ალბათ ეს ტენდენცია რომ ეხაც აღარ აქვს სურვილი ჩვენს მოსახლეობას რომ მესამედ იქნეს არჩეული და თქვენ რამდენად ფიქრობთ შესაძლებელია თუ არა რომ მესამე ვადით ქართული ოცნება კვლავ იქნეს არჩეული აი როგორ მიგაჩნია არა ქართული ოცნება ალბათ არ იქნება არჩეული მესამე ვადით მაგრამ გარკვეული სახეცვლილება იქნება მომხდარი პოლიტიკურ სივრცეში რომელიც იქნება ფაქტიურად იგივე ქართული ოცნება იქნება ანუ არ ვიცი ახლა რამდენად შორშოტელია ჩემი აზრი მაგრამ ფაქტიურად ეს ჩემი პოლიტიკური აზრია თუ შეიძლება ასე ითქვას მაგრამ ცუდია იმ კუთხით, როცა პოლიტიკურ ბაზარზე პოლიტიკურ ძალებთან შორის კონკურენცია არ უნდა ხდებოდეს, ანუ უნდა იყოს ძალები, რომლებიც ამ იმებს გადაინაწილებენ, ანუ ხალხი აქტივაცია დუღილი, ეს უნდა იყოს ყოველდღიური პროცესი, ვფიქრობ და მიმაჩნია. იქიდან გამომდინარე, რომ ხალხის მოთხოვნა ის, რომ რაღაც ახალი ნახონ ამ ფონზე, პოლიტიკურ ფონზე, ფაქტია, რომ მოლოდინი აქვს ხალხს ამის. აი მე მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მოლოდინი მქონდა, რომ უფრო მეტად რადიკალური ქმედებები განხორციელდებოდა. თუმცა ეს არის. სახელმწიფო პარტიის მხრიდან, მაგრამ ეს არ იყო სამწუხაროდ ანუ რეალურად არაფერი არ ხდება, ისევ მიმდინარეობს, შესაძლებელი რაღაც გარკვეული საკადრო ცვლილებები არის, მაგრამ ანუ რადიკალურად რომ აი თქვა, რომ კი ეს განხორციელდა მისასალმებელია, ესეთი ქმედება ჯერ არ განხორციელებულა და მე ვფიქრობ, რომ უკვე ფაქტობრივად დროს აღარ აქვს, ეხა საარჩევნო რეჟიმზე გადავიდნენ და ფაქტობრივად ძნელია რომ ამ დროში მოესროს. მე მინდა აღვნიშნო ლადო რომ ჩვენ ციხეებში გვისმენენ და აქედან მივესალმოთ იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენი იმედი აქვს, ვისაც ერთი სული აქვს და წყურიათ როდის გამოვლენ და ეს ყვადაღებული თემა როგორიც არის ამინისტიის საკითხი, რომ პარლამენტმა ვერადავერ მოაბა თავი რომ ამინისტია გამოსცეს აი ამ ყველაფერს როგორ უყურებთ ისი არიან ერთმანეთში ესე ვთქვა გადაკიდებული და გიშპობენ რომ რეალურად ის პრობლემები რაც ჩვენს ქვეყანაში პრობლემები არსებობს რჩება ხოლმე კარს მიღმა და სამწუხაროდ ამით მთელი რიგი ადამიანის უფლებები ირღვევა. წარმოიდგინეთ უკვე მერვე წელია და ამინისტია ერთხელ არ გამოუციათ და მე ვფიქრობ ეს არ არის სწორი მიდგომა, ამინისტია ხშირად უნდა ხდებოდეს თუ გავითვალისწინებთ იმას რომ პატიმრების რაოდენობაც მოიმატა, ვინაიდან კრიმინალია გაზრდილი. უბრალოდ ხოლმე მინდა შევეხო იმ ნაწილს, რომ ამინისტია რატომღაც ჩვენ ქვეყანაში ძალიან ცუდია, მაგრამ ამინისტია გახდა რაღაცა აი პოლიტიკური, რაღაცა აი მოზღოვებული პოლიტიკური ბრძოლის რაღაცა საგანი. და ამინისტია უნდა იყოს ჩვეულებრივ ნორმალური, თუნდაც ყოველი წლის ბოლოს. მით უმეტეს თუ იმას გავითვალისწინებთ, ადამიანის უფლებების კუთხით რა ისტორიული მომენტები გვაქვს გავლილი.
რაც ცუდი პერიოდები გვაქვს გავლილი ადამიანის უფლებების კუთხით და დღესდღეობითაც რამდენი შეუფასებელი გარემოება გვაქვს, თუნდაც სასამართლოს კუთხით, თუნდაც იმ მოხელეების კუთხით, რომლებიც დღესაც მუშაობენ ძალოვან სტრუქტურებში. ანუ ამ ხრივაც ბევრი შეუფასებ. ანუ ჩემის აზრით, სანამ ყველაფერს თავისი სახელი არ დაერქმევა, დაწყებული ქართულ ოცნებაში არსებული ხარვეზებით და დაწყებული კიდევ ქართულ ოცნებამდე და ნაციონალურ მოძრაობამდეც. ფიქრობ და მიმაჩნია, იმ ძალამ თუნდაც რომელიმე პოლიტიკური ძალა, რომელიც წამოიწევა და გარკვეულ მოთხოვნებს შეპირებებს მისცემს თავის მოქალაქეებს, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, უნდა იყოს ერთ-ერთი ეს ნაწილი, რომ ყველაფერს დაერქვას თავისი სახელი ქვეყანაში. თუმცა ასევე გასათვალისწინებელია ეს ფაქტი, რომ რაც შეეხება ამინისტიას, ამაზე უკვე დაიწყეს პარლამენტარებმა. ასევ იმ მომენტს, რომ ბევრი მიხეილ სააკაშვილის დროს გასამართლებული დღესაც ზიან ციხეებში და გასათვალისწინებელია ეს ფაქტორიც, რომ ისინი არიან უკანონო პატიმრები დღესდღეობით. რატომღაც ეს განაჩენთა გადახების კომისია, მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებზე იყო ეს გაჟღერებული და მორჩა, ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთეს. რეალურად არაფერი არ შეიცვალა. განაჩენთა გადახების კომისიას იმედის ტელევიზიის დავრონების გარდა და რამოდენიმე ჩამოთვლილი დავრონების გარდა კიდევ, როცა უამრავი მასალა, უამრავი საქმე, უამრავი ადამიანი, უამრავი საკუთრება ამ ყველაფერს შეწირა. ეგ ყბადაღებული თემა ესე რომ იტყვიან, რომ ეს ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაციის შედეგია და ჩვენ ახლა საუბრობთ წეგან ამინისტიაზე საუბრობდი და მინდა რომ როგორც იქნა დაიწყეს საუბარი თავად პარლამენტარებმა ამინისტიის გამოცემის თაობაზე და მე ვიმედოვნებ რომ ეს გაზაფხულზე იქნება და გამოერთი ამინისტია რომელთაც ბევრი ადამიანი კვლავ დაუბრუნდება ჩვენ საზოგადოებას, თუმცა იმედი მაქვს რომ რესოციალიზირებულები დაუბრუნდებიან და აღარ მოხდება არანაირად რაიმე ფორმით მათი მხრიდან დანაშაულის ჩადენა. მადლობა მინდა გადაგიხადო ჩემო ლადო სტუმრობისთვის. იმედი მაქვს რომ კიდე გვეწევი, იმიტომ რომ საინტერესოა შენი სფერო ზოგადად და საინტერესო ადამიანი ხარ და წარმატება უსურვო ჩვენს მსმენელებს, აქტიური კვირა ქონოდეთ და რაც თავარია წარმატებული კვირა მქონდეთ როგორც მათ ოჯახებში, ასევე თავიანთ საქმიანობებში და რაც თავარია სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესებული იყოს. ასევე დიდი მადლობას გადაგიხდით სტუდიასაც, თქვენს პატრონო ალექსი და მინდა სიკეთე გისურვოთ და უფალისწყალობა მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა, კარგავზანდებოდი. მადლობა. Temas matos para y catamoni, un da omi. Amfetamini.